دارم چمودی چم سول شدیش کاری رو چایدن چون ماری اروری منگری اونی ოროთახიან ძველი შენობა, სადაც ამჟამად ფანჩვიძეები სამსულიანი ოჯახი ცხოვრობს, მწყობრიდანაა გამოსული. დაბზარულია კედლები, დამპალია ხის იატაკი. წვიმისა და უამინდობის დროს შენობაში წყალი ჩადის და კედლები ქარს ვერ იკავებს. ფანჩვიძეები ამბობენ, რომ საკუთარი სახსრებით საცხოვრებლის შეკეთება არ შეუძლიათ, ამიტომ დახმარებას უკვე წლებია ადგილობრივ თვითმმართველობას თხოვენ. ამბობენ, რომ ფიზიკური შრომა მათთვის უცხო არ არის, თუმცა ჯანმრთელობა ხელს არ უწყობთ. ამასთან ოჯახის ყველა წევრს მენტალური პრობლემა აქვს. მივმართეთ ადიგენშიც გამგეობას, ახალციხეშიაც. მე ახალციხიდან ადიგენში გაგვიშვა, ჩვენ არ გვებარებაო, ადიგენს უნდა მიმართოთო. მასალაზე ვერ არ დაგვეხმარენ. რომ მოდიოდნენ რამე, გადაუღებდნენ იმასა შურაცა და ის არის, დაჭენდნენ გვარი სახელი, ხო იცი? და არის. მეტი არაფერი. საცხოვრებელი სახლის შესაკეთებლად ფანჩვიძეებს ადიგენის მუნიციპალიტეტმა 4 წლის წინ საშენი მასალა გამოუყო. მეზობლების დახმარებით ოჯახმა 2 ოთახის მშენებლობა დაიწყო, თუმცა მასალა არასაკმარისი აღმოჩნდა. ოჯახის გასაჭირის შესახებ საუბრობენ მეზობლებიც. მამ ოჯახს ძალიან უჭირს, ძალიან. ისეთ მდგომარეობაში არის, რომ რა ვიცი, თუ დახმარებას ვინმე გაუწევს, ჩვენ მეზობლებიც კი მადლობელი ვიქნებით. ისეთი ესაჭიროება დახმარება ამათ, ძალიან. ძალიან, აი დაიწყეს ეს სახლი, 4 წელიწადი აშენებენ, დაინგრა ისე ვერ ვერ დახურეს, ვერ მიაქციეს ყურადღება, რა ქნან ასა მინიმალიდის სახლში არიან, ამათი უფროსი, უმცროსი, არავინ არ არის. კონკრეტულად ფანჩვიძეების პრობლემის შესახებ ადიგენის მუნიციპალიტეტში ვერ საუბრობენ. მეცხრიერთან საკრებულოს თავმჯდომარე იმედა მღებრიშვილი განმარტავს, რომ თვითმმართველობაში სოციალური პროგრამისთვის თანხა გაწერილია. იმ შემთხვევაში, თუ კი დაზარალებულები განცხადებით მიმართავენ, მუნიციპალიტეტის სპეციალური კომისია მას შეისწავლის და დახმარების თაობაზე იმსჯელებს. ეს ფაქტი, რომ გაჭირებული ოჯახებისთვის და იმისთვის, ვისაც აქვს ამ თუნუქის პრობლემა, წყალი ჩადის, აქვს კედელი გაბზარული, რაღაც ავარიული შენობა, ჩვენ ეს პროგრამა ჩვენთან მართლა დადებითად ფუნქციონირებს უკვე და ამისთვის ქონდა მართლა სოციალური პროგრამისთვის ქონდა გარკვეული და სოლიდური თანხა გამოყოფილი და განცხადებით მომართვის შემთხვევაში ჩვენ შესაბამის კომისიის დასკვნის საფუძველზე არასდროს არ შექმნილა მასთან დაკავშირებული პრობლემა. იმ ფაქტს, რომ ფანჩვიძეებთან შენობის შესამოწმებლად ადგილობრივი თვითმმართველობიდან მივიდნენ ოჯახის წევრები არ უარყოფენ. მათი თქმით, კომისიამ სახლს სურათები გადაუღო და პრობლემებიც ჩაიწერა, თუმცა მას შემდეგ დახმარების მოლოდინში 4 წელი გავიდა.